სახელითა, მამისაითა და ძისაითა და სული საწმინდისაითა, ჩვენთან არ ღმერთით. კვირის შვიდეულ შორის, კვირის დღეთა შორის უპირატესი არის და განსაკუთრებული არის კვირა დღე. შეიძლება ითქვას, რომ როგორიც არის ჩვენი კვირა დღე, როგორც ვატარებთ, აი ამ დღეს იკურთხება ჩვენი დანარჩენი დღეები და ჩვენ მადლობთ უფალს იმისთვის, რომ მოგცა ღმერთმა კეთილგონიერება იმისთვის, რომ დღევანდელ დღეს ჩვენ ყოველთვის ვიწყებთ, მოდივართ საღვთო წირვაზე და ვწირავთ უფალს მადლიერებას იმ განვლილი დღეებისთვის, იმ ჟამისთვის, რომელიც მოგმადლა უფალმა. და ეკლესიაში მოსულებს კი უფალი დაგვიგებს ჩვენ ტაბლას, ტრაპეზს, სულიერ ტრაპეზს, რომლითაც დაგვაპურებს და ჩვენი სულები არის დაპურებული. როგორც ხორცი ჩვენი, ხორცს ჩვენ სჭირდება დაპურება, ასევე ჩვენ სულებსაც სჭირდება დაპურება და აი ამ პურს ჩვენ დაგვიგებს სწორედ ეკლესიაში უფალი ჩვენი და მაცხოვარი, რომელიც გზრდის და წყალობს ჩვენ თვისითა მადლითა და კასტმოყარებითა. დღევანდელ დღეს არის სენება წმინდა ევსტათი მცხეთელისა, რომელიც წარმოშობის პარსი იყო და მეექვსე საუკუნეში იხილა რა მან ქართველთა სარწმუნოება და მათი ცხოვრება, მათი სიკეთე, მათი ცხოვრების წესი თვითონაც გახდა ქრისტიანი და შემდგომ მოწამეობრივად აღესრულა. და ჩვენ შევნატრით იმ დროს, როდესაც ესე იგი ჩვენ ახლა დღევანდელ დღეს რამხელა წვალება და ღვაწლი გჭირდება იმისთვის, რომ ადამიანი რამენაირად ეკლესიაში მოაქციო და მე წარმოიდგინეთ, რომ იყო დრო, როდესაც ჩვენი წინაპრები ცხოვრობდნენ ისე, რომ მათი შემხედვარე წარმართები ადიდებდნენ მამასა, ჩვენსა, ზესათასა და მათი შემხედვარე ურწმუნოები სარწმუნოებაში მოდიოდნენ და ინათლებოდნენ და შემდგომში ისეთი ერთგულებას გამოიჩენდნენ სარწმუნოებისადმი, რომ მოწამეობრივათაც კი აღესრულებოდნენ. ზოგადად სიტყვა ეკლესია ნიშნავს მოწოდებას. ქრისტე, ნახეთ როგორ ეუბნება თავის მოციქულებს, რომ აჰა, მე წარგავლინებ თქვენ, ვითარცა მე მომავლინა მამამან. ვითარცა მომავლინა მამამან, მეცა წარგავლინებ თქვენ. უყურეთ როგორი სიტყვებია, როგორც მე გამომაგზავნაო მამამ, ისე გაგზავნით მე. და მოციქულები, საქმე და მოციქულთა მოწაფეების და შემდგომი ესე იგი სასულიერო პირების პირველი საქმე სწორედ ეს არის, მოწოდება. ესე იგი ქრისტემ თავის ქადაგებლებს მისცა სიტყვა, რომელიც არის ბადე, რომელიცაც უნდა აი ამ ბადეში უნდა მოინადირონ ადამიანები. როგორც ეუბნება უფალი, რომ მე შენ გაქცევ კასთა მებადურად, კასთა მონადირედ. და კასთა მებადურედ. და დღევანდელ სამოციქულოშიც პავლე მოციქული თავის სულიერ შვილს ტიმოთეს ეუბნება ესეთ სიტყვებს, რომ შვილო ტიმოთეო, განძლიერდიო მადლითა იესო ქრისტესითაო და რა იგი გესმა ჩემგან მრავლითა მოწამებითა, ესე შეჰვედრე მორწმუნეთა კასთა, რომელი შემძლებელი იყვნენ სხვათასა სწავლა. აი ნახეთ, აი ერთ წინადადებაში არის მოქცეული მთელი შინაარსი. ანუ პავლე მოციქული ეუბნება თავის მოწაფეს, რომ რა ჩემგან გესმაო, ესე შეჰვედრე. შეჰვედრე ნიშნავს, რომ ეს გადაეცი, ეს ცოდნა მორწმუნე კასთა, რომლებიცო შემძლებელ არიან სხვათაცა სწავლათ. ხო და ეხა კიდევ ერთხელ ვამბობ, ახლა ჩვენ იმ დროს ვერ შევწდებით, როდესაც ჩვენი ცხოვრების წესი ისეთი იყო ჩვენი წინაპრების, რომ ურწმუნო ადამიანები სარწმუნოებად მოდიოდნენ, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს ეს, ესე იგი ეს მოწოდება, ეს მისია ჯერ კიდევ ძველ აღთქმაში ეზეკიელ წინასწარმეტყველის
წინასწარ მოთხოვლებშიც არის ეს შინაარსი გამოთქმული, რომ მორწმუნე ადამიანი ვერ არის თავის მოწოდების სიმაღლეზე, თუკი იგი სხვას არ უხადაგებს. არ უხადაგებს სიტყვით, საპირველში საქმით, რა თქმა უნდა. ჩვენ რომ წარგებით უფლის წინაშე, თლათ რომ ყველაფერი ყველაფერში გავმართლდეთ, ხო? შეიძლება ესე იგი, აი ამ საზვერეში, ეს საზვერე ვეღარ გავიაროთ, რომელზეც ახლა ვლაპარაკობ, ჩვენ რომ ჩვენ მარტო ჩვენთვის თუ გვინდა ცხონება, აბა მომისმინეთ ახლა, აი მოხდით სასუფეველში, ხო, ჯვარი გეწეროთ ყველას. ხო და სასუფეველში ხედავ იმ ადამიანებს, რომელიც ჩვენ არ გინდოდა, რომ ყოფილიყვნენ ცხონებაში, ხო? შენ უკვე სასუფეველში აღარ ხარ, სამოთხეში აღარ ხარ, იმიტომ რომ როცა ესეთი დამოკიდებულება გაქვს სხვა ადამიანებისადმი, უკვე შენ სამოთხეში აღარ ხარ. ამიტომ პირველი ის არის, რომ ესე იგი, რა არის, როცა შენ შეიცნობ ჭეშმარიტებას და მართლმადიდებელ მოძღვრებას, რომ გაიგებ იმას, რომ ანუ აი ესე იგი, სული უნდა გადავირჩინო და ამ სულის გადარჩენა ეკლესიის გარეშე არ არის, მაგრამ შენი სული რომ გადაირჩინო, შენ სხვასაც უნდა, სხვებზეც უნდა ფიქრობდე. ამ სხვებში პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უახლოესი ადამიანები გულისხმება და საერთოდ ყველა. ხანდახან ისე ხდება ხოლმე, რომ შეიძლება ვიღაცამ ქუჩაში გაგაჩეროს და რაღაცა შეკითხვა მოგცეს. შეიძლება შენ არც მიაქციო ყურადღება, იმიტომ რომ გეჩქარებოდეს, მაგრამ შეიძლება შენ გაჩერდე, ღრმა ჩაფიქრდე ამ შეკითხვაზე და ამ ადამიანს ისეთი პასუხი მისცე, შეიძლება რომ ეს ადამიანი ამ შენ ნათქვამ სიტყვას მოეჭიდოს და ისის დადგეს ხონების გზაზე, იმიტომ რომ ძალიან ცოტა არის საჭირო იმისთვის, რომ ადამიანი ურწმუნო ადამიანი გახდეს მორწმუნე ადამიანი. ძალიან ცოტა და პირველ რიგში შეიძლება ეს იყოს ერთი შენი სიტყვა. ამიტომ დღევანდელ დღეს მე სწორედ აი ამაზე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, რომ ილიას სიტყვების არ იყოს მართლმორწმუნე ადამიანი არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩაიკეტოს თავის ნაჭუჭში და არ უნდა ფიქრობდეს. თუ ჩვენ მარტო ჩვენი სულის გადარჩენაზე ფიქრობ და სხვა არ გვანაღლებს, ვერ გადავრჩებით ესე. იმიტომ რომ ჩვენი ჯული ესეთია, ესე იგი, ღვთისა და მოყვასის სიყვარული გაიგივებულია ჩვენთან. არა თუ გაიგივებულია, ქრისტემ ესე გვასწავლა. როცა შენ სხვებ შესწირავ, აღურე აი მოხვედი, სხვებლი უნდა შესწირო, ხო? და გაგახსენდაო, რომ შენი მოყვასი შენზე ნაწყენიაო, ნახეთ რა ამბობს. თვითონ ღმერთია, ხო? და დატოვე შესაწირავ. ანუ ღმერთთან რაც მოგაქვს, დატოვესა, დააცადე, წადი, ნახე შენი მოყვასი, იმას შენ დაბათხოვე და მერე მოდი და მერე შეწირე მსხვერპლი. ანუ ქრისტე მოყვასის სიყვარულს უპირატესად აყენებს. ახლა ამას რო ვიძახეთ, კი ვიცი რომ ბევრს გვაქვს ეს გაჭირვება, ესე რომ ვთქვათ, ადამიანებთან. ხო და რა თქმა უნდა, ვიცით ესა, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ მათთან თუ არ მოაწესრიგეთ, თან რას გვეუბნება, იცი? კი არ გვეუბნება, რომ შენ თუ აწყენინეო, კი არ გვეუბნება, შენზე თუ ნაწყენიაო. ანუ შენ შეიძლება არც კი იცი, ისი არის შენზე ნაწყენი და როცა მიხვდები, რომ შენზე ნაწყენია, უნდა მიხვიდე და შენდობა უნდა თხოვო და საერთოდ უნდა ფიქრობდეთ იმაზე. ეხლა ფაქტია ის, რომ ჩვენ ნაკლებად ქადაგებთ, იმიტომ რომ ფაქტია ის, რომ ერთი იგივე ადამიანები მოვდივართ ეკლესიაში და მე მაგალითად რომ მოვედი ეკლესიაში, ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი, ახლობელი ადამიანი ვთილობდი რომ მომეყვანა. ხა რამდენად შევძელია, ხა ზოგი ერთხელ მოვიდა ახსარება თქვა, ზოგი რამოდენიმე წივას დაესრო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვთილობდი რომ ეს მარგალიტი რომელიც ვიპოვე მე და ეს ნათელი, ამ ნათელში ყველა მოსულიყო და თქვენც უნდა იცოდეთ რომ ესე არის, რომ ანუ ჩვენ უნდა შევეცადოთ ყოველ შემთხვევაში, რომ იცით რა, ხანდახან კიდე ერთხელ ვამბობ, რომ შენ ერთ სიტყვას შეიძლება ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდეს. მიდი იმ შენ მეზობელთან, იმ შენ მეგობართან და უთხარი, წამოდი კვირას ეკლესიაში მივდივარ, წამოდი. აი იქნება წამოვიდეს, ძალიან ბევრს უნდა წამოსვლა. ეკლესიაში რომ მოვა, აქ არის აქ ის იგავი მუდმივად აღესრულება, გამოვიდა მთესვარი, თესვა და თესლი, რომელიმე ჩავარდაო კლდეზე, დავარდაო რომელიმე გზაზე, დავარდაო რომელიმე კარგნია დახშიო და აი ეს იგავი მარადიული პროცესია და თესლი არის ღვთის სიტყვა და აქ რომ მოვა ის ადამიანი, ეს თესლი სად ჩავარდება და როგორი ნიადაგი იქნება მის გულში, ჩვენ არ ვიცით. ამიტომ ჩვენ უნდა ესე რომ ვთქვათ, წადოდეს, უნდა გვინდოდეს, უნდა გსუროდეს, რომ
ჩვენ თაერთას სხვა ადამიანებს მოვიდნენ აი ამ დალოცულ გადარჩენის სახლში და ამასაც შეგვიწირავს უფალი, იცით? მარტო კეთილი საქმე კი, გაჭირებულსო დაეხმარები და გაუმართავ ხელს, კარგია რა თქმა უნდა და ადამიანს რო დააპურებ და შიშველ შემოსავდა პატიმარს ნახავ, მაგრამ მარტო ეს არ არის. სულიერათაც უნდა ვეხმარებოდეთ ადამიანებს და შევთხო მე უფალს, შევთხო წმინდა ევსტათი მცხეთელს, რომ გვიშოამდგომლოს, გვიმეოხოს უფლის წინაშე, რომ ჩვენ ბევრი ადამიანი დავხმარებოდეთ ამ ხევ და ბევრი ადამიანის გული გაგვეხარებიოს და მერე ჩვენ გაგვახარებს ქრისტე, რომელიც მოვიდა ამ ქვეყანაზე იმისთვის, რომ მოიძიოს გაბნეული ცხოვარი, ბესთა თვისთა იტვირთოს და მამასა მიგვაროს და უძღები შვილის იგავი გახსოვთ, ხომ? ცოდვილი ადამიანი რო დაბრუნდა ეკლესიაში, როგორი სიხარული იყო და იქ არის ძალიან მისტიკური ერთ-ერთი შინაარსი, ნათქვამი, დაუკალს ზვარაკი ჭამებული. ზვარაკი ჭამებული არის ქრისტე. ანუ ქრისტე მისთვის დაიკლა, ცოდვილი ადამიანისთვის შეიწირა ქრისტე და შენ თუ იმ ცოდვილ ადამიანს დაეხმარები, ქრისტე შენ გაკურთხებს, დაგლოცავს და გაცხონებს და გვაცხონებს ჩვენ თავისი მადლი და წყალობით, რომლისაც ანა მამასა შენის დიდება სული წმინდა თუ უგუნითი უგუნისამდე. ამინ.